iPhone-ია სტუდიაში. iPhone 15 Pro. პლატფორმა არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. iPhone 15 Pro-ს unboxing-ი გვექნება დღევანდელ ვიდეოში. ეს არის სუფთა ამერიკული ვერსია. 5-იც პირდაპირ App Store-დან არის. ნაყიდია 1 კვირის წინ ზუსტად პირდაპირ ნიუ-იორკის App Store-ში. არანაირი AliExpress-ები და რაღაც მამაძაღლებები არ არის და ვერსია ჩვენი არის blue, არა, titanium blue, ხო? კი, titanium blue. გავხსნათ ჩვენი titanium ლურჯი, ნახოთ შეგრძნება, იმიტომ რომ review-ებს როდესაც უყურებ YouTube-ზე, ყველა review-ში ხო იცით რომ იტყუებიან და სიმართლეს არავინ არ ამბობს. ზოგს რა შეგრძნება, ზოგს რა შეგრძნება და ძველ iPhone-თან მიმართებაში ეს ცოტა კარგად გიჭირავსო ხელშიო, არ სრიალებსო და საბოლოოდ მეც ესე ვფიქრობ, სადღაც ვეთანხმები. ანუ აი ესეთი ზედაპირი წახნაგოვანი ხელში აღარ გერჭობაო და ეს მომრგვალებული უფრო უკეთესიაო. ნახოთ, შევხედოთ როგორი იქნება. ეს გვერდზე გადავდოთ 13 Pro არის ეს, ხო? თუ 12, არა, 13 Pro არის. ეს არის 13 Pro, წვანე ვერსია. დავდოთ, გავხსნათ ახალი და ანუ შევადაროთ პირველადი ესეთი შეგრძნებები. ხელებში ესე გერჭობა ძველი ვერსიასავით თუ მართლა მომრგვალებული როა, კარგად ტაქტიკული ესეთი შეგრძნება კარგი. ხო, და კიდევ ეკრანის ბეზელებიც დაპატარავდაო და ეგენით შევადაროთ რამდენად პატარაა ჩვენი ეკრანის საზღვრები. დავიწყოთ გახსნა. ჯადოსნური ხმა ნახე აი ეს, ვიცი? ჩემი. მეორეც. და ყველაზე მაგრა რაც მომწონს iPhone-ის და ზოგადად Apple-ის პროდუქციის გახსნაში, რასაც პატივს ვცემ ამ პროდუქციას. აი ეს ჰარი რო გროვდება ყუთში, მაგრამ რაღაცა მოასლამეს, ხო იცი ეს ყუთი, ეგრევე იხსნება. გახსოვს ძველი ყუთები? რაღაცა მოუსლაბდა Teams ერთი ადგილი, ხო? აჰა. ვაჰ, ჩემი, არა, მართლა მაგარია, ხო იცი? აბა შევხედოთ. ანუ ზედაპირი ერთი შეხედვით თითქოს ერთი და იგივეს გავს, მაგრამ აი ხელის შეგრძნება გაცილებით სხვანაირია ვიდრე 13-ის. ვაფშე სხვა არის. აი ეს კუთხეებიც მომრგვალებული, აი დააკვირდით, აი ეს არის მომრგვალებული. აქ გვაქვს გაცილებით ესეთი წახნაგოვანი და აქ გვაქვს მომრგვალებული. ეხლა ხელში როგორია? არა, მაგარია. წინა ვერსიისგან განსხვავებით ეს ხელში გიჭირავს ძალიან, მაგრამ აი iPhone-ების, ანუ მე-6 iPhone-ის შემდეგ ესეთი კარგი ვერსია ხელში დასაჭერი ჯერ არ გამოუშვია Apple-ს საერთოდ. ძალიან კარგად გიჭირავს ხელში, საერთოდ არ გიჭრის ხელის გულებს. როგორც ადრე ნათქვამიც მაქვს Samsung-ის S23 Ultra-ს ვერსია, იმიტომ აღარ მომწონს და ვეღარ ვიტარო, აი ეს კუთხეები გერჭობა ხელის გულებში და საშინელი დიზაინი აქვს, ჩიხლში თუ არ ჩადე, უბრალოდ ამუტანელია S23 Ultra-ს ხელში ჭერა. ზუსტად იგივე პრობლემა ქონდა აი ამ ვერსიებს 12-საც და 13-საც, აი ეს გალესილივით აქვს, აი ეს ალუმინი და ხელში ძალიან ისეთი მოუხელთებელია. ეს ამ შემთხვევაში აი ჩათვალეთ რომ მე-6 iPhone-ი, აი დაჟე 10S-იც არ არის, მე-6 iPhone-ი უფრო გაქვს შეგრძნებით ხელში, ვიდრე აი ეს ბოლოს წინა ვერსიები. ძალიან კარგად არის მომრგვალებული, ხელში არ გერჭობა საერთოდ, აი აქაც სიმრგვალეები გვაქვს, აქაც. აუხსნელია ეს ხელში უნდა დაიჭირო პროსტა, იმიტომ რომ ვისაც ძველი ვერსიები ქონდა, წინა ვერსიები ძალიან ადვილი მისახვედრია, რომ აი ვაფშე შედარებაც არ არის. ეხლა წონა, ძალიან უმნიშვნელო დააკლდა აი ამ ტიტანიუმის საფარის ხარჯზე, მაგრამ ვისაც ოდესმე რომელიმე iPhone-ი ჭერია ხელში, ძალიან ადვილი მისახვედრია, რომ გაცილებით სუბუქად შეიგრძნობა. აი ეს ხელის მოკიდვაც ვაფშე სხვანაირია. წარმატებული ვერსიად შეიძლება ჩაითვალოს აი ეს iPhone-ი, იმიტომ რომ ხელშიც კარგად გიჭირავს, სუბუქიც არის, შეუდარებლად სუბუქია, მიუხედავად ძალიან პატარა
წონის დაკლებისა ამ ტიტანიუმის ხარჯზე, ოღონდ ისიც ნუ გავიწყდებათ, რომ ტიტანიუმი საფარია უბრალოდ და არა მთლიანად, იმიტომ რომ მთლიანად ძალიან ძვირი დაუჯდებოდა Apple-ს და Apple ის Apple-ია თუ შენ ხარჯზე არ გამდიდრდა. ამიტომ ნუ ესეა. ფერი, ეს არის blue titanium, ან titanium blue, რომელიღაცა თანმიმდევრობას მნიშვნელობა აღარ აქვს, მაგრამ ვიზუალურად, როდესაც უყურებ, ეს ლურჯი ფერი ნაცრისფერშიც გადადის, აი ესე თუ რაღაცა შეათამაშე, შუქის ესე ვთქვათ, გარდატეხით ნაცრისფერიცა, მუშაობს დაკრავს და ლურჯიც, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია. სხვათა შორის თითის ანაბეჭდებს, აი აქ რო ვაკვირდები, არ ტოვებს. მაინც და მაინც სუფთა ხელები არ მაქვს, ეხლა ამ წუთას ქუჩიდან შემოსული ვარ, უცბად ექსპრომტად ვწერთ ამ ვიდეოს და საერთოდ არ რჩება თითის ანაბეჭდები. გვერდებში მე პირადად ეხლა გვერდებში მაინც და მაინც ვერ ვხედავ თითის ანაბეჭდებს, თუმცა ზაფხულში შეიძლება დაემჩნდეს. ზამთარში უკვე ნაკლებად, იმიტომ რომ ცხიმი ნაკლები გვაქვს ხელზე და ოფლიანობაც იმდენი არ არის. აქ რატომღაც მეგონა რომ ეს ვერსია fingerprint მაგნეტი იქნებოდა, ეგრეთ წოდებული, ანუ სულ დაეტყობოდა. აქაც მაინც და მაინც არ გეტყობა, მაგრამ აი ეს ადგილი წინა ვერსიას ჰქონდა ძალიან საშინელი. შეხედეთ, ოდნავ თითის დადება და всё. აქ ეს აღარ გაქვთ, იმიტომ რომ აი ესეთი გლუვი ზედაპირი აქვს და ალბათ ეს ტიტანიუმ საფარი მაგაშიც გეხმარება და გშველის. ეკრანი რა თქმა უნდა აბსოლუტურად ერთი და იგივე დატოვეს, არაფერი არ შეცვლილა ეკრანში საერთოდ. ხო, ეს არის პრო ვერსია, მაქსი არ არის, იმიტომ რომ ნუ პრო არის რა, ერთი ხელის ტელეფონია და ძალიან ბევრს მოწონს ერთი ხელის ტელეფონი, განსხვავებით აი ეს ორ ხელში დასაჭერი და მენიუდან მეორე ხელით უნდა შეხვიდე და ასე შემდეგ. ყველაზე ესე ვთქვათ მოხელთებული ვერსიაა, ჩვეულებრივი პრო ვერსია, 14 ჩვეულებრივი ვერსია. ანუ ზომებში რა ამაზე ფერია ჩემი წითელი. ზომებში არაფერი პრაქტიკულად არ შეცვლილა. ერთი და იგივე ზომაა, ჩვეულებრივი 14 და 15 პრო, ასევე ჩვეულებრივი 15-იც ერთი და იგივე ზომა იქნება და თუ დააკვირდებით, კარგად, აი აქ თეთრ ფონზე შევხედოთ, კარგად რომ გამოჩნდეს. 15 პრო ვერსია 14-ზე გაცილებით თხელია. აი აშკარად ჩანს პირდაპირ სისქეშიც დაავიწროვეს და ეს ყველაფერი ზუსტად აი ამ ტიტანიუმის საფარის და შენადნობის ხარჯზე. ალბათ სავარაუდოდ, მაგრამ სამაგიეროდ კამერებმა უფრო ამოიწიეს ოდნავ მაღლა. აი აქ თუ შეადარებთ, თუ გამოჩნდება კამერაში, არ ვიცი, მაგრამ კამერების ესე ვთქვათ სიმაღლე 13 ვერსიას უფრო დაბალი აქვს, ვიდრე მე-14-ს. იმიტომ რომ მე-14 ვერსიაში ცოტა ლინზები დაამატეს და ერთი კიდე რაც უნდა აღვნიშნოთ, ნუ რევიუებში რაც ვნახე, ანუ ლინზის და ბლიკის ეფექტი გამოაცხადეს, რომ დაუძლიეთო, მაგრამ სინამდვილეში არ დაუძლებიათ, ისევ ჩანს, ამას ვიდეოებში ვნახოთ, როდესაც შედარებებს და კამერის რევიუებს გადავიდეთ. ეხლა ბეზელებს შევხედოთ, ანუ ეკრანის საზღვრები ვნახოთ. რამდენად დაიკლო. დაკლებული აშკარად არის, მაგრამ რომ ვთქვათ, რომ ვაიმე და როგორ დაავიწროვესო, ვერ იტყვი, ვერც ამას. აი, ნუ თუ დააკვირდი, მიხვდები, რომ აი ეს ეკრანის ბეზელები ცოტა ვიწროა, მაგრამ სხვაობას ვაფშე ვერ ნახავ, თუ წინა ვერსიის iPhone-ი არ განახეს და გვერდ თუ არ დაუდე, არანაირი სხვაობა იტყვი, რომ უბრალოდ არაფერი არ დაუვიწროვებიათო და ერთი და იგივე დატოვესო. და ერთი კიდევ რაც უნდა აღვნიშნოთ, როგორც იქნა გვეღირსა Type-C კონექტორი. ისიც ევროპამ დააძალა, თორე კაი 5 წელი კიდე არ გადავიდოდა და ყველაზე ცუდი და აღსანიშნავი ის არის, რაც არ მომწონს. პროსტა უბრალოდ ჩვეულებრივი მე-15 ვერსიები, ეს მე-14-ია, ჩვეულებრივი არა პრო ვერსია და Apple-ის ისეფლია თუ არ გაგრძნობინა, რომ შენ ბომჟი და მათხოვრული ვერსია გაქვს ნაყიდი. ანუ Type-C, რომელიც არა პრო ვერსიაზე გიყენია, აქ ჩვეულებრივი Lightning-ის სიჩქარე, ანუ USB 2.0-ის სიჩქარე და არანაირი სხვაობა არ იქნება, Lightning-ი გაქვს აქ თუ Type-C. ანუ მაინც გაგრძნობინებს, რომ გაქვს ესე ვთქვათ, წვრილფეხოსნების სერია და მოდელი.
ანუ თუ გინდა რომ ჩქარი იყოსო, ეს კონექტორიო, მაშინ იყიდე პრო ვერსია. ისე სიმართლე რო ვთქვათ, არ უნდა იყოს ესე დამომცირებლად გამოყოფილი, მაგრამ რას იზავ ეგრე, ან თირკმელი გაყიდე, ან ნელი სიჩქარე გქონდეს. ეგ ერთი, მეორე, კაბელი, აი ეს, რაც მოყვება, ანუ აი ეს Type-C კაბელი არ არის იმ სიჩქარის, რა სიჩქარეც შეესაბამება ამას. ანუ ეს არის უბრალოდ დასატენად ეს კაბელი, ისევ 2-დან 0 ვერსიაა სიჩქარე და თუ ყიდვა გინდაო, წადი და იყიდეო 10 გიგაბიტი წამში ყიდვა თუ გინდა, უნდა გადაიხადო $70. ეს კაბელი პროსტა უბრალოდ მოყვება ერთი იმდენი რომ მიხვიდე და დატენო. კიდევ ერთი რაც უნდა აღინიშნოს ამ მოდელზე, ანუ ვინც ესე ვთქვათ ვიდეოებს იღებს, პირველი რაც შეიძლება მათთვის პლუსად ჩაითვალოს აი ეს მე-15 Pro ვერსია ან Pro Max ვერსია, თუ იყიდიან ეს ხალხი ვინც ვიდეოს იღებს ან ბლოგერობს ან რაღაცა და თირკმელი უკვე ჩააბარეს და კამერას ვეღარ ყიდულობენ, ეს ტელეფონი გამოგადგებათ, იმიტომ რომ ამ ტელეფონს აქვს ლოგ ვიდეოს გადაღების საშუალება. ვინც არ იცის რას ნიშნავს ლოგ ფერების სივრცე, შეგიძლიათ არც დაიძაბოთ და ყურადღებაც არ მიაქციეთ, იმიტომ რომ ესე იგი თქვენთვის არ ყოფილა და უბრალოდ არ უნდა იყიდოთ და არ უნდა გადაიხადოთ ზედმეტი. ვინც იცის, ის ძალიან ადვილად მიხვდება, რომ ლოგ ფერთა გამა და სივრცე გაძლევს იმის საშუალებას, რომ ფერები გაასწორო ედიტორებში ძალიან კარგად. და კიდევ გააქვს იმის საშუალება, რომ აი აქ Type-C-ზე შეაერთო external SSD Winchester-ი ან SSD გადამყვანით შეაერთო და ზუსტად აი ეს log ფაილი, ანუ ProRes ფაილი ჩაიწერო ზუსტად log ფორმატში, მაგრამ გამოდის უზარმაზარი, სადღაც 1 წუთი გამოდის დაახლოებით 6 გიგაბაიტამდე თუ არ ვცდები. ეს იმას არნიშნავს, რომ ტელეფონი ოდესმე შეგიცვლის კამერას. კამერას აქვს თავის დანიშნულება, კამერას აქვს თავისი ფიზიკა და ტელეფონი ვერასდროს ვერ შეგიცვლის. მიუხედავად იმისა, რომ ამას თავისი ალგორითმები აქვს, აი უკან ფონს გიბლურავს, მაგრამ ეს ყველაფერი ხელოვნურია და თმებთან და რაღაც ადგილებში მაინც სადღაც შეეშლება და ისედაც ეთყობა, რომ გამოსახულება გაქვს ბრტყელი. ანუ ნუ დაიძაბებით მაინც და მაინც, თუ კამერა გჭირდებათ, უნდა იყიდოთ კამერა და თუ ტელეფონი გჭირდებათ, უნდა იყიდოთ ტელეფონი. თუ ორივე საშუალება გაქვთ, რა თქმა უნდა წახვიდეთ და გაიქცეთ და იყიდოთ მე-15 Pro ვერსია ან Pro Max ვერსია. და კიდევ არ დამავიწყდეს და აი აქ გვერდზე დაუმატეს აი ესეთი ღილაკი და გააუქმეს აი ეს ვიბრაციის გადასართველი ღილაკი, ანუ silent-ი და ვიბრაციაზე გადასართველი ღილაკი გააუქმეს და დაამატეს ზუსტად იგივე ღილაკი, როგორც არის ხმის მომატება დაკლებაზე. ერთადერთი რაც არ მომეწონა და იმედი მაქვს და ღრმად მწამს, რომ შემდეგ აპდეიტებში გამოასწორებენ, ამ ღილაკს არანაირი დანიშნულება არ აქვს, გარდა ერთი დაწოლისა. ანუ როგორც Android-ებში გვაქვს თქვათ double click-ზე კამერას ჩაგირთავს, ერთ დაჭერაზე შეგიძლია სხვა რაღაცა ჩართო და მსგავსი ფუნქციონალი არ აქვს, მხოლოდ და მხოლოდ ერთი ფუნქცია აქვს, ერთხელ დაჭერისას ერთ ფუნქციას ირჩევ. აი, მაშინ ვერ ხვდები რა აზრი ქონდა აი ამის გაუქმებას, პირდაპირ soft-ით მიენიჭებინათ აი აქ, რო გადავრთავდი კამერა ჩაერთო, ან silence-ზე გადაერთო. ამ ღილაკს მნიშვნელობა ამ წუთას დიდი ვერაფერი ვერ მიენიჭეს, უბრალოდ ერთი კლიკით shortcut-ებს დააყენებ, ამ კამერას ჩართავ, ამ ფანარს და პრინციპში სიმართლე გითხრათ, აი აქ უკნიდან double click-ით ზუსტად იგივეს ვაკეთებ, აი აქ. ეხლა ვისთვის არის ეს ტელეფონი? ანუ თუ 13 Pro გაქვს და GB არ გერჩის მაინც და მაინც, შეგიძლიათ გამოტოვოთ ეს სერია და იყიდოთ ან მე-16, ან მე-17. ზოგადად დღეს ტელეფონებს ისე აღარავის არ უჭირს, რომ წლიდან წლამდე შეცვალო და ახალი ტელეფონი იყიდო. ანუ აზრი არ აქვს. ერთი ან ორი მოდელი შეეცადეთ რომ გამოტოვოთ. თუ ახალი შეგრძნებები გინდათ და კი ბატონო ამის საშუალებაც გაქვთ, მაშინ კი ბატონო გაიქეცით და იყიდეთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი ტელეფონი გამოუვიდათ, ხელშიც მაგრა გიჭირავს,
ფერებიც მაგრები აქვს, თუმცა ჩემთვის neutral titanium-ი უფრო ისეთი ვერსია იქნება. აი ნეიტრალური მონაცრისფერო ფერი როა, ის უფრო ლამაზად მეჩვენება მე. თუ ეხა მეათე გაქვს, თენესი გაქვს, ან მანამდე ვერსიები გაქვს და რაღაცა აქამდე მოითმინე, მაშინ პირდაპირ გაიქეცი და იყიდე მე-15. წინა ვერსიებში მაინც და მაინც თავს ნუ გაიგიჟებ და ერთს ან ჩერეზ ერთს თუ გამოტოვებ, ვაფშე მაგარი იქნება, იმიტომ რომ როგორც რამოდენიმე წამის წინ აღნიშნე, დღეს აღარცებ ტელეფონს ისე არ უჭირს, რომ ყოველ წელს ახალი სერია იყიდო, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ დაინახავ რაღაც ისეც გაუმჯობესებულს. ანუ ახალი ჩიპი, Pro სერიის ახალი ჩიპი, ამაზე თქვენს, რომ 20% და უფრო მეტით უფრო ძლიერია და უფრო სწრაფია. ამ ყველაფერს ვერ დაინახავთ ხალხო, Facebook-ს როგორც სკროლავდით და ხსნიდით, ზუსტად იგივე სიჩქარით გაიხსნება, არანაირი აზრი არ აქვს არც ერთ iPhone-ს თამაშები არ უჭირთ. ამიტომ YouTube-ზე ნუ უჯერებთ ხალხს, ყველა იტყუება და ნუ ფიქრობთ, რომ მაინც და მაინც უნდა გავარდეთ და იყიდოთ ეს ახალი სერია. პირდაპირ გეუბნებით დასასრულშიც, რომ მაგარი ტელეფონია, ძალიან ლამაზად გამოიყურება, ძალიან კარგად გიჭირათ ხელში და ძალიან მომსვენოა და ძალიან კარგი ფორმ ფაქტორი აქვს. ვისაც არ გინახავთ, წადით უბრალოდ მაღაზიაში, ხელში დაიჭირეთ და გამოსცადეთ. მე პირადად წინა ვერსიისგან განსხვავებით აღფრთოვანებული. ძალიან უდაჩნი ვერსია გამოვიდეთ. ხო, და ბოლოს იმეც ვიტოვებ, რომ კიდევ აპდეიტებში, განახლებებში აი ამ კნოპკას მიანიჭებენ ისეთ სტატუსს, რომ მარტო ერთი დაჭერისთვის არ იყოს ეს კნოპკა და დაბალ კლიკზე ვთქვათ, ფანარი ჩამირთოს, ან კამერა, ან სამ კლიკზე, ტრიპლ კლიკზე კიდევ რაღაცა ფუნქცია იყოს, ამის საშუალება გაქვთ, მაგრამ არ აკეთებთ. ალბათ ეს შემდეგ ვერსიაში დაემატება რაღაცა ფუნქციონალით. ან რატომღაც ისეთი ეჭვი უფრო მრჩება, რომ ვერ მოასწრეს ამის გაკეთება და ძალიან ღრმად წამს, რომ შემდეგ აპდეიტებში გააკეთებენ და დაამატებენ. დღეისათვის სულ ეს იყო, ესეც ჩვენი iPhone-ების review, უბრალოდ iPhone15-ის პირველადი ესე ვთქვათ, unboxing-ი და პირველი გრძნობები და შეგრძნებები და მოკლე review და დანარჩენებს დავადოთ შემდეგში, ალბათ კამერებსაც შევადარებთ და ვნახავთ, რომ რამე შეიცვალა თუ არ შეიცვალა, ამ ყველაფერს ნახავთ, დავწუნდებით და შევხვდებით. კომენტარებში დამიწერეთ თქვენ რა ფერი მოგწონთ და მე კიდე დავატაკოთ Galaxy S23 ძმაო ტელეფონი. და ვნახოთ როგორი იქნება. კარგად, ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.